ხანუყურაფი მეცხრე არ 9 საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად საღამოფიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ახალი მინისტრთა კაბინეტი ძველი შემადგენლობით. ჩემი ამოცანა იქნება მეტი სარგებელი მოუტანო ყველა ადამიანს, რომელიც ჩართულია განათლების სფეროში. ეს არის აბსოლუტურად მოჩვენებითი და ფასადური. არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად ხელისუფლება არ შეიცვლება. რა საფრთხეები ახლავს მომავალი პრემიერის 20 მილიარდიან პროგრამას? ამას ყველაზე უფრო იგნობენ ინვესტმენტები, რომლებიც რა თქმა უნდა არ შეეგუებიან ამ სიტუაციას და უბრალოდ დატოვებენ ამ ქვეყანას. აუქციონის დასრულებამდე დარჩა 7 დღე. ქართული ჯგუფის 100%-იან წილთან ერთად აუქციონზე მეცხრე არხის ტერიტორიაც მოხვდა. ვის აქციებს ყიდის, ვის წილს ყიდის დასრულების ეროვნული ბიურო? აბსოლუტურად გაუგებარია. თბილისის მერი სასულიერო პირებს მეორედ მოსვლით აშინებს. მეორედ მოსვლის ხატია. ძალიან ნიშანდობლივი და საინტერესო ხატია. აქეთ არის ჯოჯოხეთის გზა, ეგეთ არის 60-ის გზა. ორივე მიმართულებით პირველ რიგში სასულიერო პირები არიან. მამოვაგი არა ყვირებებაც. ადამიანებია კი ბიჭი, მოწამენია. მიტროპოლიტის ფარული ჩანაწერი სინოდის განხილვის თემა ხდება. საქართველოს ახალი მინისტრთა კაბინეტი ძველი შემადგენლობით და მორიგი კარუსელი. პრემიერ-მინისტრის პოსტზე შინაგან საქმეთა მინისტრი მერაბიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროში თავდაცვის მინისტრი ახალაია, თავდაცვის უწყებაში განათლების მინისტრი შაშკინი. მთავრობას მხოლოდ ორი ახალი სახე ყავს. დიმიტრი შაშკინი განათლების სამინისტროში ლეიტენანტ ხატია დეკანოიძეს ტოვებს, რომელიც პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორია. საზოგადოების დიდმა ნაწილმა საერთოდ არ იცის, ვინაა დალი ხომერიკი, რომელიც დევნილთა განსახლების სამინისტროში კობა სუბელიანს შეცვლის. ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მომავალი მინისტრი. იყო თავდაცვის მინისტრი, ამავე უწყების მინისტრის მოადგილე, საშალო აღსრულების დეპარტამენტის უფროსი, სახალხო დამცველის მოადგილე, თავისუფლების ინსტიტუტის პროექტის კოორდინატორი. დიმიტრი შაშკინი, თავდაცვის მომავალი მინისტრი. იყო განათლების მინისტრი, საშალო აღსრულების პრობაციისა და იურიდიულ საკითხთა მინისტრი. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ჯერ პოლიტიკური პროგრამების, შემდეგ საქართველოს პროგრამის კოორდინატორი. ხატია დეკანოიძე, განათლების მომავალი მინისტრი. იყო გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, პოლიციის აკადემიის ректоრი, ამერიკაში, კანადასა და მექსიკაში საქართველოს საელჩოს მრჩეველი. სხვადასხვა დროს მუშაობდა სახელმწიფო უშიშროების სამინისტროში, ეროვნული უშიშროების საბჭოსა და კანცელარიაში. დალი ხომერიკი, დევნილთა მომავალი მინისტრი. იყო აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის განათლებისა და კულტურის მინისტრი. მომავალი მინისტრები უკვე საუბრობენ საკუთარ პრიორიტეტებზე. თავდაცვის სფეროში გაგრძელდება ის რეფორმები, რომელიც არის დაწყებული ბაჩო ახალაის მიერ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტეგრაციას ნატო სტრუქტურებში. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დაცული. ჩემი მუდმივი 24 საათიანი მუშაობის გრაფიკი იქნება ის, რომ ყველას ბავშვს, მასწავლებელს, სტუდენტს, ყველას განურჩევლოთ ყველა ადამიანის მოუტანოთ უფრო მეტი სარგებელი. მოჩვენებითი სამთავრობო კარუსელი, რომლითაც პრეზიდენტი საერთაშორისო საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ცდილობს, ასე აფასებს კოალიცია ქართული ოცნება მორიგ სამთავრობო ცვლილებებს. ეს არის ის სახეები, რომელზეც დგას სააკაშვილის კრიმინალური ხელისუფლება, პირდაპირ ვიტყვი, არ აქვს მნიშვნელობა, რომელთა ამდეობაზე იქნება ამ შემთხვევაში შაშკინია თუ ახალაია თუ მერაბიშვილია. ეს არის ის კადრები, რომელიც ანგრევს დემოკრატიას ამ ქვეყანაში და რომელიც წლების განმავლობაში ქმნიდა იმ დანაშაულებრივ სქემებს და იმ სისტემას, რომელიც შექმნილი აქვს ქვეყანაში. ახალ მემარჯვენეებს შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატი არჩევნების მიმართ ნდობას უკარგავს, თუმცა მოსწონთის, რომ დიმიტრი შაშკინი განათლების მინისტრი აღარ იქნება. ბაჩო ახალაიას დანიშნა მიანიშნებს, რომ იქნება წნეხი, იქნება ძალოვანი სტრუქტურების განსაკუთრებული მობილიზება და აქტივობა, რაც ძალიან ცუდია, მე ვფიქრობ, მომავალი არჩევნებისთვის. ის, რომ განათლების სამინისტრო დან შაშკინი გადაიყვანეს პირადად ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შაშკინმა პოლიციური განათლების სამინისტრო შექმნა. ლეიბორისტებისთვის სამთავრობო ცვლილებები პოლიციური რეჟიმის გაძლიერებას ნიშნავს, ასევე ფიქრობს ნინო ბურჯანაძე და კახა კუკავას პარტიაც. ახალაიას დანიშნა ნიშნავს რეპრესიული პოლიციური სისტემის გაძლიერებას განსაკუთრებით არჩევნების წინ, რაც შეეხება შაშკინი, პირდაპირ ამერიკელებმა დანიშნეს საკუთარი კადრი. ყველანაირ სააკაშვილი გადადგამს აბსოლუტურად ლოგიკურად და მიზანმიმართულად იმისათვის, რომ რადაც არ უნდა დაუშვეს, შეინარჩუნოს ძალაუფლება. შაშკინზე არანაირი კომენტარი არ შემიძლია გავაკეთო, ამას დავტოვებს ერთ კომენტარის გარეშე და ბაჩო ახალაია ეს აბსოლუტურად იგივეა, ეს არის ტერორი ადამიანებზე. პოლიტოლოგების დაწერილი კი მიიჩნევს, რომ მინისტრების შეცვლით პრეზიდენტი ძალოვან სტრუქტურებს სანდო პირებს აბარებს.
Ministrobis Ahal candidate of Tandaka Shrebit, Respolitologabis, Mkhidan Arafti, Shepaseba Gakach, the expert of his Ganmer, the bit is Pactirum, Dimitri Shashkin, how that Swiss Minister Gadakab Holo, Kobasubelian, Sarto, Data Usukleb, and Dakabulitanam, the Bobidan met Polapsimazor, Messori Adamian, Zolpostabzeko, Ara Popularulia, Amshap Hoshi Politologabis and Benimasrom, Rogurts, Devnil Tasev, Ganan Trebisam, Ministro of Shisubelian, is that the Shashkin is some Honolubis Pirubeshi, Araf Helgam Tares or Samanistro, critic is some object. Sarto Jamshi. Is that Policia Smoelis, Ahali Ministry Spiro Bepsi, Suga, Mati Problema. Rather that on a Bulirum, as he can buy service at him, Monolithuri Gundiro, what Maravish will Spiro Bepsi? Hola, Danishna, Taudatsoshi, Machin Rudisat, Taudatsu system is Mimart Undublati Kogans, Oval President, Omishimde. Да, როგორც ჩანს, ნდობის ხარისხი ახლა ეს მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის. Unebrevia Minister of Sahari candidate of Bishop Sebastros, Dreskwell, the Didi accent is sort of Bachu Ahalaya Zaket, the Bodatum Samanam Sana, Machine Gun Sakmeta Minister, Zarat Gendan, Istlebisgan of Luboshi, he gave opposites at the Menisuplebis Dam Solebisaga to Sahako Dam Solism Kudan, Arethal Gamtara, a critic is Mizazim, Masadana Shaulib, another Menisuplebis, as a Patim Rebisuplebis Kelk Opashi, Agatha Masuk of Shireb, the Noreta Sexit is Oldstash with Marts, Ortechalis Tiheshe, Buntis Provoci, Rebasagra to him, Miss Magor Magayaj, Gurgirgurian. Stand up, should have been smuggled at Stored Girgulian, Sakmez, Europisa, Samarfuan Bobstrom, Sasha Lakshulabisa, Samsakur Maromos at Slebistin, Stored Bachua, Halaya, Helms, one of the Helishots, or President and the Scoptanimas from Girgulian, Sakmez, Cheshmariteba, Ardad Geneliko. Minister of his candidate of Shoris, Eta Dirty Romal, Tandaka, should have been at Press, Politologabi. The Naklev Shekit Hosom, the Nesiko, the Nulta, Momawali Ministry, Kobasubelian Shemsoli, Dali Homeriki, Amsham Hoshi, Expert of Accents Akateb, Imgare Mobazorum, Homeriki, Tavadaris Tavnili. Madloba Tamta Saniki de Saubrovda, Minister of Sposet, Ardian Likanda, Turebishesahem, Taurobis Otlian Program, as Parliament, Dutch Carabuli Tempit, Otto the Shihilos, Vensebi, Janda, Sotsus Runel, Opagana, Tleba, Soplis Meornova, Socialist Uri Program, Archev Nevistin, Ramokoba, Vano Merabishulis, Ots Miliardian, the Pirabas Dambos, Turasaka, Shulis, Helisupleba Wars, Pendukitis Tau, Supasabas, Ro Economicas. Ahali Premier Yam Kitseps from Ciprebi, Economic Urat, Gatrilia, Tumsarse, Obserios, Ulisabtrum, Tapirabuli Miliard, the ხადის ბიზნეს დაწება. Რისკები, რომელიც საქართველოს ხელისუფლების ახალ პროგრამას ახლავს თავ. ისევ გაიზრდება საქართველოს საგარეოვალი დიდძალი ფულის ემისიის გამო მოსალოდნელია მკვეთრი ინფლაცია, რაც ფასების კიდევ უფრო ზრდას გამოიწვევს. China საარჩევნო თავრობის ეკონომიკური პოლიტიკა მკვეთრად სოციალურ დატვირთვას იძენს. Იპოვა რომ ხელისუფლების მიერ წარმატებულად შერაცხული რეფორმის სიკეთე საზოგადოების დიდ ნაწილზე არასახლო და ახალ სარგებელი ხალხმა თუდანა. Მე ვიძლევი გარანტიას, რომ საქართველოში სოფლის მეურნეობის პროდუქცია მინიმუმ გაორმაგდება ამ 4 წლის განმავლობაში და ეს არ იქნება მხოლოდ ჩვენი მიღწევა, სამწუხაროდ ეს იქნება კონსტატაცია იმის, რომ წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული სოფლის მეურნეობა სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის ძალიან ჩამორჩენილი და ეს არის ძალიან 4-წლიანი სამოქმედო გეგმით 20 მილიარდი ლარი, რომლის მობილიზების იმედი ახალ მთავრობას აქვს, სოფლის მეურნეობასა და 4 სოციალურ მიმართულებაზე გადანაწილდება. $100 პენსიას, საყოველთაო დაზღვევასა და 100,000-ობით ოჯახზე გაცემულ 1,000 ვაუჩერს, ეკონომიკური ბუმი და გარანტირებული 300,000 ახალი სამუშაო ადგილი უნდა მოხდეს. Ჩვენ პრობლემებს არ გვეშინია. Ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა გადაგვიწყვეტია და ჩვენი საერთოდ თემა არის, რომ არ არსებობს გადაუწყვეტელი პრობლემები. Ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელმაც 23 სახეობის გადასახადი ჩავიბარეთ წინამორბედებისგან და ჩამოვიყვანეთ 6 სახეობის გადასახადამდე. Ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელმაც შეამცირა განაკვეთილი მთელი მიმართულებით, მაგრამ თავარი ეს ნამდვილად არ არის. Თავარი არის ჩვენთვის ის, რომ უფრო მეტი სარგებელი მიიღოს მოსახლეობა, სწორედ აი ამ ცვლილებებით უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას და უფრო მეტად ხელშესახები გახდეს აი ეს ცვლილებები. Populism is the only political response to the supply economic principle of the supremacist distance and the analytical service to the social priority of the expert.
ინფლაციის საფრთხე ყოველთვის არსებობს. Მით უმეტეს თუ ადგილი აქვს თქვათ ჭარბი ფულადი ინექციებს უშუალოდ სამომხმარებლო დანიშნულებით, ყოველთვის ჯობია საინვესტიციო დატვირთვა ქონდეს თანხებს და არა სამომხმარებლო, ეს ზოგადად ჭეშმარიტება. მერაბიშვილის ეულ პროგრამაში ფარულ ეკონომიკურ რისკებს ხედავს ეკონომისტი პაატა შეშელიძე. მე ვფიქრობ, რომ ამ ვალდებულებების გასანახდებლად თავრობას ადრე თუ გვიან მოხდება 3-დან 1 გადაწყვეტილების ან 3-ვე გადაწყვეტილების მიღება. გადასახადების გაზა იქნება რთული, მაგრამ შეუძლებელი არ არის. მეორე იქნება ფულის დაბეჭდვის მცდელობა, ანუ ინფლაციის მცდელობა, მესამე ვალების აღება. ეკონომიკური პროგრამის წარმატებაზე მთავრობის კაბინეტში პასუხისმგებლობა ახალ მინისტრებს გადანაწილდება. პაატა ტრაპაიძემ და მისმა 25-კაციანმა გუნდმა გამოყოფილი 900,000 ლარით მთავრობის 8 წლის წარუმატებლობა მოკლევადიან პერიოდში უნდა გამოასწოროს. მთავრობის ახალ შემადგენლობას საკანონმდებლო ორგანო ხვალდა ამტკიცებს. ვანო მერაბიშვილმა და განახლებული ნაკაბინეტის წევრებმა დღეს დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. მერაბიშვილი და მისი ძალოვანი მინისტრები მხოლოდ 3 კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე და გია თორთლაძის ფრაქციაზე მივიდნენ. მისთა თითქმის სრული შემადგენლობით ნახვის შესაძლებლობა კი მხოლოდ მართლ ფრაქციას ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი პარლამენტში მინისტრთა კაბინეტის ახალ წევრებთან ერთად დღის 2 საათისთვის გამოჩნდა. ყოფილი პირველი პოლიციელი 3 კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე ძალოვანი მინისტრების გარეშე მივიდა. შეკითხვები ყოფილ საქმიანობასთან დაკავშირებით სხდომაზე მყოფმა ერთადერთმა ოპოზიციონერმა დაუსვა. ეს სანამ აქ მოვიდოდი, მე და ჯანდაცვის მინისტრი ვიყავით ერთ-ერთ ჩოვლებრივ თბილისის ოჯახში და მე შევამჩნიე ერთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შენობა, ეს ბინა მდებარეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან ლამაზი შენობის გვერდზე. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეზოსთან იყო გაყვანილი ძალიან კარგი ხარისხის გზა, იმ ოჯახში აი იმ ყველაფერ ჩამონათვალისგან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ძალიან ცოტა იყო შეტანილი, ძალიან ცოტა იგრძნობოდა იმ მიღწევებისა, რომელიც ჩვენ ბოლო წლებში მივაღწიეთ. მადლობა გადამიხადა, იმიტომ რომ ადრე თურმე ამ სახლის წინ იყო ასე ვთქვათ უბანი, სადაც ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები ასე ვთქვათ იქცეოდნენ ცუდად, იყო ხმაური და აწუხებდნენ პატიოსან მოქალაქეს. მადლობა გადამიხადა ასე ვთქვათ იმისათვის, რომ ეს ბუდე კაჩაღობის, ბანდიტიზმის და უიმედობის იყო მოსკოვი. ასევე ბაჩო ყავიაშვილი, გორის გამგეობის თანაშრომელი. აი ჩანს, როგორც წესი ასევე მოქალაქეს, რომელიც მოსული არის შეხვედრაზე ოპოზიციურ პარტიასთან, ეს კაცი ჯერჯერობით შევა გამგეობის თანაშრომელი და ასევე გაუთავსებელი და ასე პასუხისმგებლო შეარმიც. და კულტურის სამთავრო და კრიმინალური აღმასრულებელი დავაცხადო, ამაზე საუბარი შეეძლო. მათი ადგილი დაიკავეს დასუკიანმა ბანდიტებმა, დასუკიანმა კრიმინალურმა ავტორიტეტებმა და პაგონიანმა კრიმინალურმა ავტორიტეტებმა. საკომიტეტო მოსმენების შემდეგ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა უკვე ძალოვან მინისტრებთან ერთად დახურულ კარს მიღმა შეხვედრები თორთლაძის ფრაქცია ძლიერ საქართველოსთან, მოგვიანებით კი მართველ ფრაქციასთან გამართა, სადაც პრემიერი მერაბიშვილი მინისტრთა თითქმის სრული შემადგენლობით მივიდა. ყველაზე ხანგრძლივი შეხვედრა ყოფილ პირველ პოლიციელს დღეს ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებთან ჰქონდა. თავიდანვე მე სათაური კარგა ჯღერს მეტი სარგებელი ხალხს და ამ სათაურთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა, ხო არნიშნავს ეს, რომ აქამდე თქვენი მთავრობა უფრო მეტად სხვა კატეგორიის სარგებელზე ფიქრობდა? ანუ მანამდე იყო, რომ მეტი სარგებელი მთავრობას, ჩინოვნიკებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს და მეორე პლანზე და მეორე ადგილზე იყო თქვენთვის ხალხი და ეხა ხო არ გაგახსენათ ხალხი, როდესაც არჩევნები მოვიდა. რომ დაახლოებით 20 მილიარდი ლარი სწორედ იმ დარგების დაფინანსებას მოხმარდება, სოციალური საკითხების დაფინანსებას მოხმარდება, მაგრამ კლავაც საქართველოში დაარჩება ისეთი პრობლემები, რომელიც ქართულ ოჯახებს აწუხებს და ამ დაუგეგმავი პრობლემის მოგვარებისათვის ჩვენ გადავწყვიტეთ და სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ თითოეულ ქართულ ოჯახს, თუ ამას დაამტკიცებ შესაბამისად პარლამენტი, გადავცეთ 4-წლიანი 1000 ლარიანი ვაუჩერი, რომლის გამოყენებას საქართველოს ოჯახებს შეეძლებათ ნებისმიერ წუთში, ნებისმიერ მომენტში, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ფორმატი შეზღუდული, რაში შეიძლება გამოიყენოს 1000 ლარიანი ვაუჩერი. მოდით პირდაპირ ვთქვა, რომ საუბარი არის იმაზე, რომ 4 წლის განმავლობაში თითოეულმა ოჯახმა უნდა მიიღოს ყოველთვიურად 20 ლარი. და უბრალოდ კითხვა ისმება, ჩვენ ეს ბიუჯეტი მართლა გვინდა მხოლოდ და მხოლოდ პიარ აქციებისთვის?
ერთადერთი ფრაქცია, სადაც მერაბიშვილი არ მიიღეს, ერთობა სამართლიანობისთვის იყო. ისინი არც მინისტრების დამტკიცებაში მიიღებენ მონაწილეობას. ახალი მთავრობის შემადგენლობაში, რომელიც 8 წელია 15 ადამიანის ირგვლივ ტრიალებს, ახალი ამ რეჟიმისათვის არაფერია. ქართველი ხალხისათვის კი ნამდვილად მიუღებელია. მიუღებელია იმდენად, რამდენადაც, როგორც ჩანს, სააკაშვილმა გადაწყვიტა ღიად იაროს დიქტატურის გზით. შეხვედრები დღის ბოლოს კანონმდებლებმა ბიუროს ხდომაზე შეაჯამეს და ხვალინდელი რიგ გარეშეს ხდომის დღის წესრიგიც დაამტკიცეს, რომელზეც მანო მერაბიშვილსა და მის განახლებულ მინისტრთა კაბინეტს პარლამენტის უმრავლესობა სავარაუდოდ ნდობას გამოუცხადებს. გათავისუფლებული მინისტრების თავშესაფარი საპარტნიორო ფონდი მსხვილი პროექტების განხორციელებისა და ინვესტიციების მოზიდვის მიზნით ერთი წლის წინ დაფუძნდა, თუმცა ამ ფონდის მიერ განხორციელებული პროექტების შესახებ დღემდე არაფერია ცნობილი. სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრის ბაკურ კვეზერელის შემდეგ საპარტნიორო ფონდს ექსპრემიერი ნიკა გილაური შეემატა. გილაური თავმჯდომარე ხდება. ნიკა გილაურის ფონდის თავმჯდომარე დანიშნვის შესახებ განცხადება ქვეყნის პრეზიდენტმა გააკეთა. ნიკას მე ვთხოვე, რომ სათავეს ჩაუდგეს საქართველოს მთავრობის საპარტნიორო ფონდს. ეს არის ფონდი, რომელიც კონცენტრირებული აქვს უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე, საერთოდ ინვესტიციების მოზიდვაზე, ახალი პროექტების შექმნაზე, ენერგეტიკის სფეროში, ინფრასტრუქტურის სფეროში, სოფლის მეურნეობის სფეროში. მთავრობის საპარტნიორო ფონდის აქტივების შესახებ მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ რკინიგზისა და სამი მსხვილი ენერგეტიკული ორგანიზაციის აქციათა მფლობელია. ხელისუფლება საპარტნიორო ფონდის ძირითად დანიშნულებას ეფექტიანი საინვესტიციო პროგრამების განხორციელებაში ხედავს. თუმცა ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში პირდაპირი ინვესტიციები უმნიშვნელოდ გაიზარდა. აღნიშნული ინიციატივა განხორციელდა და შეიქმნა უსწორსწორად საპარტნიორო ფონდი იმისთვის, რომ ხელშეწყობა მომხდარი უშუალოდ ინვესტიციების შემოდინებისა საქართველოში. ბუნებრივია, სწორედ ამ მიმართულებით გაგზავნდება კიდევაც მუშაობა. ჩვენი მხრიდან არის გაძლიერება აი ამ მიმართულებს უფრო მეტ ინვესტიციას შემოვიდეს. რაკეთება საპარტნიორო ფონდში ეს ვერავინ ვერ ამას ვერ დაადგენს. მე ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი თაღლითური სქემა, რომელსაც ახორციელებს მიხეილ სააკაშვილი. არაფრის გამკეთებელი ბატონი გილაური არ არის. ეს არის რაღაცა საპატიო გადასახლების ადგილი ყოფილი მაღალ ჩინოსნებისა. რასაკეთებენ ეს ადამიანები, გამახეს კაცისშვილმა არის. ეკონომიკის ექსპერტ ნოდარ ხადურის განმარტებით, მსხვილი სახელმწიფო აქტივებიდან მიღებული დივიდენდები საპარტნიორო ფონდის ანგარიშებიდან უკონტროლოდ იხარჯება. ეკონომიკის ყოფილი მინისტრისთვის ლადო პაპავასთვის კი ინსტიტუციური მოწყობის თვალსაზრისით საპარტნიორო ფონდის არსებობა მისაღებია, თუმცა მის ხელმძღვანელად ნიკა გილაურის დანიშნა შეცდომა. ეს რომ სამინისტრო იყოს, მაშინ მთელი დივიდენდი წავიდოდა სახელმწიფო ბიუჯეტში, მაგრამ იმის გამო, რომ ეს არ არის სამინისტრო, ეს თანხა მიდის ამ ფონდის ანგარიშზე და შემდეგ განიკარგება ამ ფონდის მიერ მისი შეხედულების სამებრად. მე არ მახსენდება რაიმე საქმე, რომელიც ამ ფონდმა გააკეთა. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით იგივე ბატონი გილაურის განწყობა, როცა ის იყო ქვეყნის მთავრობის თავმჯდომარე, როდესაც ის სტრატეგიული ობიექტების წილების გაყიდვაზე იყო ორიენტირებული, ასე რომ ის თავის საქმიანობას ამ კუთხით გააგრძელებს. სააქციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდი ხელისუფლებამ 2011 წლის ივნისში დააფუძნა და მისი აქციების 100% სახელმწიფო მფლობელობაშია. თუმცა ფონდს ამ დროისთვის ოფისი არ აქვს, ყოფილ პრემიერს სამუშაო ადგილის შესაძლოა პარლამენტის შენობაში გამოუძებნონ. სინოდის ხდომა სტუდია GNS-ის მიერ მომზადებული სიუჟეტის გამო. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტს, რომელიც ჟურნალისტებმა ფარულად ჩაწერეს, გიგი უგლავა ტყუილსა და ცილის წამებაში ზდებს ბრალს. საუბარი ამ ვიდეო ჩანაწერზე, სადაც მეუფე სერაფიმე ამბობს, რომ გიგი უგლავა პატრიარქს ყვირილით ელაპარაკება. მიტროპოლიტის სკანდალურ ინფორმაციაზე საპატრიარქო ჯერჯერობით განცხადებას არ აკეთებს თავად მეუფე კი თვლის, რომ მას განსაკუთრებული არაფერი უთქვამს, თუმცა ფარული ჩანაწერის გაკეთებას გმობს. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტის საუბრის ეთერში გასვლის შემდეგ თბილისის მერი სასულიერო პირებს მეორედ მოსვლით დაემუქრა. მეორედ მოსვლის ხატია. ძალიან ნიშანდობლივი და საინტერესო ხატია, იმიტომ რომ აქეთ არის ჯოჯოხეთის გზა, ეგეთ არის 6 გზა და ორივე მიმართულებით პირველ რიგში სასულიერო პირები არიან. ძალიან დასანანია და სამწუხაროა, რომ სასულიერო პირი ასეთ ცილის წამებას და ტყუილის უფლებას აძლევს თავს. მეორედ მოსვლა თბილისის მერ ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა სერაფიმე ჯოჯუამ გაახსენა. ასე გიგი უგულავა მეუფე სერაფიმეს იმ სიტყვებს უპასუხა, რომელიც გადაცემა კვირის რეპორტაჟში გავიდა. სტუდია GNS-ის მიერ ფარულად ჩაწერილმა ინტერვიუმ საზოგადოებაში მითქმა-მოთქმა გამოიწვია. სულ უგულავა და ისინი არიან. ისინი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას, დივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. და დახმამაღლა საუბრობს ხოლმე. როგორ არა, მაშინ ხმამაღი არა, ყვირო და გაცემა. ადელაცერაკი ბიჭი, მოწამენ. ეს რო
Ugulava შეფასებაზე კომენტარს აღარ აკეთებს მეუფე სერაფიმე, რომელიც ჟურნალისტებთან ურთიერთობისგან ამჟამად თავს იკავებს. თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლების სინოდის ხდომაზე სტუმრობის ფაქტს მიტროპოლიტი უფრო ადრე ობიექტივის პირდაპირ ეთერში ადასტურებდა. იგი Ugulava იყო, მათი მამა კახლედიანი იყო. თავიანთი ინიციატივით მოვიდნენ. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტს ობიექტივის ეთერში არ უსაუბრია თბილისის მერის პატრიარქისადმი დამოკიდებულებაზე. გადაცემის წამყვანი ნინო მიქიაშვილი იხსენებს, რომ უგულავა საპატრიარქოში ყვირილის შესახებ მას არაერთი სასულიერო პირისგან სმენია. გიგი უგულავა ცრუობს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ სინოდის ხდომის დასრულების დღეს არაერთი სასულიერო პირისგან შევიტყვე ის, რომ პატრიარქის თანდასწრებით გიგი უგულავა მოუწია ხმას და როცა აუწმინდესი გავიდა იმ ოთახიდან, სადაც უგულავა იყო, იქ დარჩენილ სასულიერო პირებს, მათ შორის მეუფეებს ყვირილით მიმართავდა. მეცხრე არხმა მეუფე სერაფიმეს ინტერვიუსთან დაკავშირებით საპატრიარქოსაც მიმართა. ეს არის უფრო მაღალი იერარქიის თემატიკა და ფიქრობ, რომ ამაზე ეკლესიის პოზიცია იქნება დაფიქსირებული. როგორც ცნობილია, ხუჩაბაც წმინდა სინოდის ხდომა უნდა გაიმართოს, სადაც მიტროპოლიტისა და თბილისის მერის განცხადებებზეც იმსჯელებენ. ოფიციალური კომენტარები სავარაუდოდ ამის შემდეგ გაკეთდება. სადგადის სასულიერო და საერო ცხოვრების ზღვარი და აქვს თუ არა მღვდელს პოლიტიკური პარტიის აქციაზე მისვლის უფლება. სინოდის ხდომა 5 ივლისს კიდევ ერთ ფაქტს განიხილავს. თეოლოგების ნაწილი მიიჩნევს, რომ 1 ივლისს მცხეთაში კოალიცია ქართული ოცნების აქციაზე მისვლით ურუბრინსისა და რუისის მიტროპოლიტმა იობმა სინოდის განჩინება დაარღვია, რომლის თანახმად სასულიერო პირებს პოლიტიკური პარტიის წევრობა და მხარდაჭერა ეკრძალება. ჯერ უცნობია, ურუბნისელი მიტროპოლიტის საქციელის გარდა იმსჯელებენ თუ არა სინოდზე ქუთაისელი მიტროპოლიტის კალისტრატეს განცხადებებზე, რომელიც სააკაშვილს ლექსებსაც კი უძღვნის. ცხეთის თეატრონში სასულიერო პირების გამოჩენას თეოლოგმა ბასილ კობახიძემ პატრიარქის 2003 წლის წერილი დაუპირისპირა. პრეზიდენტისა და პარლამენტისადმი ილია მეორის მიმართვის საფუძველზე კობახიძე აცხადებს, რომ სასულიერო პირებს აღგზალული აქვთ ამა თუ იმ პოლიტიკური ბლოკისა და პარტიის წევრობა თუ საჯარო მხარდაჭერა. კობახიძის ბრალდების ერთ-ერთი ადრესატი მიტროპოლიტი იობია, ურბნისისა და რუისის ეპარქიის მეთაური, რომელმაც კოალიციის ლიდერი აქციის შემდეგ დალოცა. ივანიშვილისადმი სიმპატია კი ამგვარად ახსნა. ლოცავ რომ წარმატებებით და გამარჯვებებით ევლოს. ესა საქართველოს ბუნებრიობაში დაბრუნება არის. არა ბუნებრივ მდგომარეობაში ვიყავი დღემდე. ცხეთაში აქციაზე არქიმანდრიტი ბართლომეც მივიდა. თაბორის ფერისცვალების მამათა მონაზრის წინამძღვარი, კოალიცია ქართული ოცნების თითქმის ყველა აქციას ესწრება. ვფიქრობ, რომ მე ჩემი აზრის დაფიქსირება ყოველთვის შემიძლია და ამ აზრისთვის არასოდეს არავის არც ვაიძულებ, რომ ჩემი აზრი გაიზიაროს და ვერც ვერავინ მაიძულებს, რომ მისი აზრი გავიზიაროს. სინოდის უახლოეს დომაზე ალბათ ამ საკითხების შეფასება იქნება და ამას საზოგადოება გაეცნო. სასულიერო პირების მხრიდან პოლიტიკოსთან მხარდამჭერი ქადაგება განცხადებები არც თუ იშვიათია. ხუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის პრეზიდენტისადმი სიმპატიაც ცნობილია. მიხელ სააკაშვილმა მიტროპოლიტი კალისტრატე ბრწყინვალების ორდენითაც კი დააჯილდოვა. ჩვენს ქვეყანას ამ ძიმე ისული ჟამს გამოუჩინა პიროვნება, რომელიც აშენებს ხალხო. რელიგიურ თემაზე მომუშავე ორგანიზაციებში აზრთა სხვადასხვაობაა კითხვაზე. აქვთ თუ არა სასულიერო პირებს უფლება აშკარა მხარდაჭერა გამოუცხადონ ამა თუ იმ პოლიტიკურ სუბიექტს. ეს თვითონ ეწინააღმდეგება პრინციპებს, ქართული ეკლესიის პრინციპებს, ქართული საეკლესიო კანონიკის პრინციპებს, როდესაც ახდენს გამორჩევას პოლიტიკური ნიშნით. სასულიერო პირები ესეთივე უფლებაუნარიანობით არიან აღჭურვილი, როგორც ნებისმიერი სხვა მოქალაქეები ამ ქვეყნისა და მათ აი მე ასეთი აქტიურობას ასეთი საგანგებლო აქტია. სასულიერო პირების ღია პოლიტიკური სიმპატიების საკითხს საპატრიარქოში 5 ივლის სინოდის ხდომაზე განიხილავენ. 26 საათი აუქციონის დაწყებიდან და არც ერთი მყიდველი. მეორე დღეარაც აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართული ჯგუფის აქციების 100% საჯარო აუქციონზე გაიტანა. გასაყიდ ობიექტთა ნუსხაში ტელეკომპანია მეცხრე არხის შენობაც მოხდა. იმ შემთხვევაში თუ ქართული ჯგუფის აქციების მყიდველი არ გამოჩნდა ხელისუფლების კანონის თანახმად უფლება აქვს ქონება პირდაპირი მიყიდვის წესის თუნდაც ერთლარად გაყიდოს. ქართული ჯგუფის ხელმძღვანელობა ხელისუფლებას მოუწოდებს კანონის შესაბამისად იმოქმედოს და შეაჩეროს საჯარო აუქციონი, რადგან ქართო არ კუთნის ბიძინა ივანიშვილს და მისი აქციების ფლობელი 11 უცხოური კომპანია. არ არის გამორიცხული საქართველოს ხელისუფლება საერთაშორისო სკანდალში აღმოჩნდეს. ქართულ ბანკის დამფუძნებელი ქართული ჯგუფია. ანუ აქ არ არის არსად ბიძინა ივანიშვილი. ქართული ჯგუფის დამფუძნებელი რამოდენიმე უცხოური კომპანია და არც აქ არ არის ბიძინა ივანიშვილი.
Amis mi uchedă od chelis supleba dremdiant kitsem srom orive bizina Ivanishvili sekutnis da amis gamot kartu jgupi mat choris kartu banki jer daaqadaqe shemdeki auksionze gaitanes. Meore dghi aghsrulebis eronuli biuro sajaro auksionze qidis khonebas romlis plobelis ramdenime utskhouri kompaniya. 11-ma utskhourma kompaniyam kartu jgupis aktsiebis 91% aprilshi sheidzina. Akhan plobeltagan arts erti arplobs aktsieta 10% an mets. Es nishnas rom isini kartuli kanomdeblobit ar iqnen valdebulni eronuli bankisatvis aktsiebis ხიბის შესახებ წინასწარ შეეთყობინებინათ რაც მოგელაძის უცხებისათვის ქართულ ჯგუფის დაღადაღების ერთადერთი მიზეზი იყო ქართული კანონმდებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში ითვალისწინებს ბენეფიციარი მფლობელის მიერ ეროვნული ბანკის წინასწარ საქმის კურსში ჩაყენებას როდესაც ის 10%-ზე მეტს ყიდულობს არც ერთამ 11 კომპანიიდან 10%-ზე მეტი არ აქვს და აქედან გამომდინარე არ არსებობდა არანაირი იურიდიული საფუძველი იმისათვის რომ ეროვნულ ბანკს ბანკისთვის მიემართა წინასწარ და რასაკვირველია უდანაშაულობის პრეზუმციის გარდა ისედაც აბსურდია როდესაც ეროვნული ბანკი აცხადებს რომ ეს ბათილია იმიტომ რომ წინასწარ არ შევითანხმეს კანონი არ თხოულობს ამ შემთხვევაში ბართალია მოდელაძის უწყებას ეროვნულ ბანკთან ერთად პრეტენზია ქართულ ბანკის აქციების გასხვისებაზე ჰქონდა თუმცა მათ არა ქართულ ბანკის 100% არამედ ბანკის მფლობელი კომპანიის ქართულ ჯგუფის 100% დააღადაგეს. ვის აქციებს ყიდის, ვის წილს ყიდის? ნოდარ ჯავახიშვილის აზრით, ასევე უკანონოა სახელმწიფო ექსპერტიზის შეფასებაც. მაშინ როცა მსოფლიოს წამყვან აუდიტორულ კომპანიებს მარტო ქართულ ბანკის შესაფასებლად მინიმუმ ერთი თვე დაშირდებოდა, ეს საქმე ექსპერტიზამ ორ დღეში გააკეთა. მარტივი არითმეტიკა, აი ამდენი მინდა რომ და წაგართვა და წაგართმევ. შენ თუ სხვა სულ არ მაინტერესებს ბატონო. ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ შემთხვევაში ქართული ხელისუფლება ძალიან სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გაეხვევა. ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელები ფიქრობენ რომ აუქციონზე მყიდველი არ გამოჩნდება, რაც ხელისუფლება საშუალებას აძლევს აუქციონის დასრულების შემდეგ 15 დღის ვადაში ქონება სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდეს და შემდეგ თუნდაც ერთხელ არ დაასხვისოს. აუქციონის დასრულებამდე 7 დღე დარჩა. მეორე დღეა ხელისუფლება ქართულ ჯგუფის აქციების 100% ყიდის. მათ შორის მეცხრე არხის შენობას 300 არაგველის ნომერ 1-ში, რომელიც ქართულ ჯგუფის საკუთრებაა. საფრთხე დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს საქართველოში დიდი ხანია დაუდგათ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, ჩვენ გვახსოვს უამრავი შემთხვევა ტელეკომპანიების დახურვის. გვახსოვს იმეც რა უქნეს, მოხდა ყაჩაღური თავდასხმა იმეძე და ფაქტობრივად დახურეს ტელეკომპანია, შეწყდა მისი მაუწყებლობა, შემდეგ ეს დაისაკუთრა სახელმწიფომ და დღეს ფაქტობრივად პოლიციის და უშიშროების მიერ იმართება და მედია დღეს საქართველოში პოლიციის და უშიშროების მიერ იმართება სახელმწიფო მედია. დღევანდელი ეს ფაქტიც ქართულ ჯგუფის 100%-ის დაყადაღება ასევე შესაძლებელია საფუძვლად გამოიყენონ კიდევ ერთი ტელეკომპანიის დამოუკიდებელი ტელეკომპანიის ტელეკომპანიაზე ყაჩაღური თავდასხმისთვის და დახურვისთვის. ქართულ ჯგუფსა და მეცხრიარ შორის გაფორმებული საიჯარო ხელშეკრულების ვადა 2012 წლის 31 ნოემბერს იწურება. აუქციონის შედეგები კი 10 ივლისს 6 საათზე გახდება ცნობილი. თქვენ უყურებთ მეცხრიარს 9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. თანამდებობის პირთა შემოსავლები ყოველწლიურად იზრდება. ამასთან დაკავშირებით კვლევა ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტმა მთავრობის წევრთა ბოლო 3 წლის ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით ჩაატარა. როგორც წესი მიღებული პრემიები ჩინოვნიკთა ხელფას მნიშვნელოვნად აჭარბებს, ეს თანხა ხშირად ხელფას 2-ჯერ და 3-ჯერ აღემატება. 2012 წელს შევსებული დეკლარაციების მიხედვით ირკვევა, რომ სახელისუფლებო გუნდის წევრები პრემია დანამატებს ყოველწლიურად გაზრდილი რაოდენობით იღებენ. ყოფილ პრემიერ მინისტრს პრემიის ან დანამატის სახით 2011 წელს 101150 ლარი აქვს მიღებული. ეს თანხა დაახლოებით 26000 ლარით მეტია იმ პრემიაზე, რომელიც გილაურმა 2011 წელს მიიღო. უფრო დიდი სხვაობაა მთავრობის მეტაურის 2010 და 2009 წლის პრემიებში. 2010 წელს გილაურის დანამატი 50891 ლარით გაიზარდა. კვლევა მაჩვენა, რომ ყოველწლიურად იმატებს გიორგი ბარამიძის, ნიკოლოზ რურუას, ალექსანდრე ხეთაგურისა და სხვა მინისტრთა პრემია დანამატებით. ყოველ წელს ვანახლებთ დეკლარაციებს, რომელსაც ვიღებთ საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდიდან და ვათავსებთ მე ჩვენს ვებგვერდზე, ტვირთავთ, უბრალოდ ჩვენ გვაქვს აქ ვიზუალიზაცია შემოსავლების. თანამდებობრივი უფლება მოვალეობის შესრულებისთვის ყოველწლიურად იზრდება საპარლამენტო უმრავლესობის სახელფასო დანამატიც. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის პრემიამ 2011 წელს წინაწელთან შედარებით 2477 ლარით მოიმატა. ასევე რამდენიმე ათასით მეტი იყო პრემია 2010 წელს 2009-თან შედარებით.
კვლევა გვიჩვენებს, რომ მიხეილ მაჭავარიანმა, დავით დარჩიაშვილმა და პავლე კუბლაშვილმა უმრავლესობის სხვა წევრების მსგავსად წინა წელთან შედარებით წლიური პრემია გაზრდილი რაოდენობით მიიღეს. მმართველი გუნდი თავს იმით იმართლებს, რომ შემოსავლები დეკლარირებულია. ყველა ინფორმაცია იმ შემოსავლების შესახებ, რომლებიც აქვს პარლამენტის წევრებს, არის საჯარო. მეცაც გეტყვით, ეს ინფორმაცია არის ელექტრონული წესით უკვე განთავსებული შესაბამისად ვებგვერდზე. ამიტომ ყველა დაინტერესებულ პირს შეიძლება რომ ნახოს თუ ვის რა შემოსავალია. საპარლამენტო უმცირესობის წევრების თქმით, სახელისუფლებო გუნდზე პრემიების გაცემის ამგვარი ტრადიცია 2005 წლიდან დაიწყო და ხშირ შემთხვევაში ის ხელფას ორჯერ აღემატება. ყველაზე კარგად დღეს საქართველოში ცხოვრობენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, მინისტრები, მათი ოჯახის წევრები, მათი მოადგილეები, მათი ოჯახის წევრები და ის ადამიანები, რომლებიც კაცის ხალხის ხოცვით, მიტინგების დარბევით, კაცის მკვლელობით არიან სააკაშვილის, ნვერაბიშვილის ხელდასმით დაკავებულები. ხელისუფლების წარმომადგენელთა ნაწილს 2011 წლის ქონებრივი დეკლარაცია ჯერჯერობით არ შეუსია. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კვლევას განაგრძობს. საარჩევნო გარემო და ქვეყნის უსაფრთხოების საკითხები განიხილეს ამერიკელმა კონგრესმენებმა თავიანდი ვიზიტის ფარგლებში. კონგრესმენებმა დღეს შეხვედრა გამართეს ოპოზიციისა და მთავრობის წარმომადგენლებთან. ასევე დაასწრნენ ავღანეთის მისიისთვის ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნას. ამერიკულ დელეგაციას კონგრესმენი ბილ შუსტერი ხელმძღვანელობს, რომელიც შეარაღებული ძალების კომიტეტის წევრია. წინა საარჩევნო მდგომარეობა შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებისთვის იყო ძირითადი განხილვის საკითხი ამერიკელ კონგრესმენებსა და ქართული ოპოზიციური პარტიების შეხვედრაზე. კონგრესმენ ჯებ დენჰემის განცხადებით ყურადღება რამდენიმე საკითხზე გამახვილდა. შეერთებული შტატები განსაკუთრებულად აკვირდება საპარლამენტო არჩევნებს. ჩვენ შევხვდით ოპოზიციის წარმომადგენლებს და ხვდებით საღამოს პრეზიდენტს. ვისაუბრეთ თავისუფალ არჩევნებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ვისაუბრეთ ორმხრივ თანამშრომლობაზე, რომელიც ჩვენს ქვეყნებს გააჩნიათ. როგორც კონგრესმენებთან შეხვედრის შემდეგ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მანანა კობახიძემ განაცხადა, ქვეყანაში ავტოკრატიული რეჟიმია, რომელზეც ერთი ადამიანი ხელმძღვანელობს. ვისაუბრებთ რეალურად იმ რეჟიმზე, რომელიც შექმნა სააკაშვილმა და მართველმა გუნდმა, იმ პრობლემებზე, რომელსაც ქმნის ამ წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლება, კერძოდ უქმნის კოალიცია ქართულ ოცნებას, მის წევრ პარტიებს, უშუალოდ მის ლიდერს. ჩვენ შევაფასეთ ეს გარემო, რომ არის აბსოლუტურად არათანასწორი, არაკონკურენტუნარიანი, არადემოკრატიული, არათავისუფალი. ახალი მემარჯვენეებისა და ქრისტიან დემოკრატების ლიდერების განცხადებით ამერიკელი კონგრესმენების ძირითადი ინტერესის სფერო სწორედ არჩევნები იყო. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ, თუ რა სიტუაცია არჩევნების წინ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები საქართველოსთვის, რომ შედგეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად ჩვენ მივიღოთ მრავალპარტიული სისტემა საქართველოს პარლამენტში და იყოს დაბალანსებული პოლიტიკა ქვეყანაში. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ ამერიკის საელჩოსთან და ამერიკულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან ერთად მეტი ყურადღება მიაქციონ იმ პრობლემებს, რომელიც ქართულ საარჩევნო სისტემას გააჩნია და ამასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ ირაციონალიზმის შემოტევაში, რომელიც აშკარად სახეზე არის დაპირებების მთელ კასკადში, რომელიც რეალობას ძალიან მოწყვეტილია ყველა მხრიდან, რამენერად დაეხმარონ ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაიკარგოს საღი მარცვალი, რაციონალური მარცვალი. დღეს ვი ამერიკელი კონგრესმენები ქართველი და ამერიკელი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნას დაესწრნენ, რომელსაც სამხედროები ავღანეთში წასვლის წინ გადიან. ამ მრჩეულთა სიებში მიწერილი ადამიანები და გარდაცვლილების სიების დაზუსტების კომისიის კარდაკარის პროგრამის საველე სამუშაოები დასრულებულია. კომისიაში უკვე მოქალაქე და განცხადების იდენტიფიკაცია მიმდინარეობს. ამ დროს მისამართებზე მიწერილი დაუდგენელი პირები და გარდაცვლილები კვლავ აქტუალური პრობლემაა. კომისიაში ამბობენ, რომ ასე დროს მოქალაქეებს შეუძლიათ 15 ივლისამდე განცხადება დაწერონ, თუმცა არავინ იცის, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი მოქალაქე არ იმყოფება ქვეყანაში და განცხადებას ვერ წერს. ჩხაიძეების ოჯახში მისამართზე 6 სულია დარეგისტრირებული, თუმცა საარჩევნო სიაში გაცილებით მეტნი აღმოჩნდნენ. ჩხაიძეებთან საარჩევნო სიებთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ იყვნენ. მისულს არც ლურჯი კეპი ეხურა და არც აკაღალ დაეჭირა. ამიტომ ოჯახი დანამდვილებით ვერ ამბობს, სიების დაზუსტების კომისიიდან იყვნენ თუ არა. მიწერილები იყო ხალხი, ვინც 98-ში აქედან პრინციპ ჩვენ რო ვიყიდეთ ეს სახლი გაუშვით 98-ში ეს ხალხი, ეს ორი ჩაკალოვები ცოლქმარი და მათი შვილები. то визац კიდე сароვიანი, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობ. სიების დაზუსტების კომისიიდან დანამდვილებით იყვნენ გორგასლის ქუჩაზე, სადაც გარდა იმისა, რომ ერთ კაცზე დამატებით 4 კაცია მიწერილი, სხვა პრობლემაც დაფიქსირდა. ჩვენთან არის 12 ოჯახი. მიწერილია ბინა ნომერი 13. არ არსებობს ბინა ნომერი 13. როგორ რანაირად? ხო, ნუ ამ სრული ქაოსი გახავთ.
ფონჭალის ზემო დასახლებაში, კერძოდ კი ლომინაძის 16 ნომერში მისამართზე ჩაწერილები არიან ათეულობით წლის წინ გარდაცვლილები. დასახლებაში კარდაკარის წარმომადგენლები არ უნახავთ. აშალოვი ნური. ხულ არია რამდენ ხანი, ჩემ ძმა არის. ბატონო? ჩემ ძმა არის. და გარდაცვლილია. კი, რამდენ ხანია. აშალოვი ალი. ესე ხულ არის. სიების დაზუსტების კომისიაში აცხადებენ, რომ კარდაკარის საველე სამუშაოები უკვე დასრულებულია. მიმდინარეობს მოქალაქეთა განცხადებების იდენტიფიკაცია. არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტულად მოქალაქეები აცხადებენ, რომ მასთან რეგისტრატორი არ იყო, თუმცა ჩვენ ამ ყველა ამ კატეგორიის გადამოწმების შესაბამისად, ესე ვთქვათ, დავადგინეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეგისტრატორები იმყოფებოდნენ გარკვეულ კორპუსში, შეიძლება კონკრეტულ ბინებში, იქიდან გამომდინარე, მოქალაქეები არ არიან ან იმ დროისთვის არ იმყოფებოდნენ, ვერ მოხდა მათთან კონტაქტის დამყარება. კომისიაში ამბობენ, რომ სიებთან დაკავშირებული პრობლემების შესახებ მოქალაქეებს შეუძლია 15 ივლისამდე მიმართონ. სხვა შემთხვევაში კომისია რეაგირებას ვერ მოახდენს. სტერეო პლუსის დამფუძნებლის დავით ზილფიმიანის კაბინეტი გაძარცულია. ზილფიმიანი დღეს კაბინეტში პირადი ნივთების ასაღებად მივიდა და ოთახი აბსოლუტურად ცარიელი დახვდა. მისი განცხადებით წაღებულია კომპიუტერი, საათი, ორი მობილური ტელეფონი და საბუთები. დაცვის უფროსი ლევან ჯანელიძე აცხადებს, რომ შენობაში შესვლის უფლებას მხოლოდ დამფირავებლებს აძლევდა. მისი განცხადებით ბოლოს ზილფიმიანის კაბინეტში ვასილ კობაიძის წარმომადგენელი შევიდა. შემთხვევის ადგილზე კრიმინალური პოლიცია მუშაობს. საკუთარი ნივთების აღებას ვაპირებდი შესასრულად და თხოვე ჩვენს დაცვის უფროსს, რომ შემომყოლოდა, ვისაც ეს გასაღებიც ჰქონდა, მათ გამიღეს კარები, იმიტომ რომ ჩემი გასაღები უკვე აღარ ერგება, სხვა გასაღებია, შეცვლილია გასაღები. შევედი იქ და არ დაგვეცა რა, მოკლედ რომ შევედით. ჩემი დამქირავებელი დანამდვილებით იყო შესული შიგნით და რამ დაინტერესა და რა საბუთი აიღო და როგორ აიღო, ამას ვერ მოვერგებ. ვინ არის თქვენ დამქირავებელი? ვასილ კობაიძე. დღეს ტელეკომპანია მაესტრომ სატელიტური თეფშების მონტაჟი დაიწყო. პროექტის ფარგლებში ანტენებს მსურველებს მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში დაუმონტაჟებენ. პირველი სატელიტური თეფში დღეს სიმბოლურად სოფელ ჩარდახში დააყენეს. აქცია ერთვეს გაგრძელდება. ტელეკომპანია მაესტრომ პირველი სატელიტური თეფში სოფელ ჩარდახში, ნიკოლოს სალბიშვილის ოჯახში დაამონტაჟა. ოჯახის უფროსის თქმით, აქამდე მხოლოდ სამი არხის ყურება შეეძლო. პირველი ვარ მე, მერგოწილად ეს პატივი და დავაყენე პირველად მე ეს სატელიტის ანტენა. მიზეზი ის არის, მინდა მრავალფეროვანი არხების ყურება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის თქმით, სატელიტური ანტენები 400-მდე არხს, მათ შორის თითქმის ყველა ქართულ არხს იჭერს. თბილისში მეტად ხელმისაწვდომია მაესტრო ყველა ოჯახისთვის და აქედან გამომდინარე გადაწყვეტ რეგიონებშიც იყოს ხელმისაწვდომი. ეს აქცია იქნება სავარაუდოდ ერთთვიანი, ზაფხულის პერიოდში გაგრძელდება და მოთხოვნის მიხედვით ამ ხელაც იქნება მოთხოვნა რეგიონებში მაცხოვრებლების მხრიდან იმ რაოდენობას დავაყენოთ. ზალბიშვილების ოჯახს ტელევიზორში არხები გაზეთ რეზონანსის რედაქტორმა ლაშა ტუღუშმა დაუყენა. მით უმეტეს, როდესაც კარს მოგვადგა არჩევნები, ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს ხალხს საშუალება უყუროს ყველა ტელევიზიას, მიიღოს განსხვავებული მოსაზრებები, უყუროს დისკუსიებს, დებატებს და არჩევანი გააკეთოს ამის შემდეგ. საქართველოს მასშტაბით ანტენების მონტაჟ ტელეკომპანია მაესტრო რამდენიმე დღეში დაიწყებს. პროექტი ერთ თვეში დასრულდება. მორგის შენობის ნგრევა ერეკლე მეორის სასახლის ტერიტორიაზე დღეს ქეთევა ნიაშვილის სახელობის გალერიის დემონტაჟი დაიწყო. ნახატები და ისტორიული წიგნების ფურცლები სასახლის ეზოში ყრია. ცოტა ხნის წინ სასახლის ტერიტორიაზე წმინდა ნინოს სასწაულის ისტორიული შენობა დაანგრიეს. თელავალთა პროტესტის მიუხედავად სასახლის რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში ისტორიული შენობების იერსახის მთლიანად შეცვლა იგეგმება. ერეკლეს სასახლის ტერიტორიაზე წმინდა ნინოს სასწაულების შენობის დანგრევის შემდეგ ჯერი ქეთევა ნიაშვილის სახელობის სამხატრო გალერეაზე მიდგა. შენობა ძალიან ავარიულ მდგომარეობაში. თორემ ნახავთ, ის გამაგრება დაწყებულია და მიხდებით იმით. გალერეის ნგრევა დღეს დაიწყეს. მუზეუმის დირექტორმა გურამ ურჩუხიშვილმა მეცხრე არხთან საუბარში განაცხადა, რომ შენობის დემონტაჟის შესახებ არაფერი იცის და არც მუზეუმის ტერიტორიაზე მიმდინარე სამუშაოებზე ფლობს ინფორმაციას. თუმცა არ გამორიცხავს, რომ გალერეის შენობის დემონტაჟის აუცილებლობა საძირკვლის გაბზარვამ განაპირობა. დროდადრო ხოგიობნებს რაღაც შეახლები ჩნდება, დროდადრო კეთება რაზის პროცესში ხანის აკეთება ხანის. ეთქობა რაღაცა შეუშალა ხელი, რაღაცა შეუშალა ხელი ან და რა ქვია,
გალერეაში დაცული იყო მხატვარ ქეთევანიაშვილის მიერ მუზეუმისთვის საჩუქრად გადაცემული კერძო კოლექციის 200-მდე ექსპონატი, მათ შორის მე-19 საუკუნის ჰოლანდიური, ფრანგული, გერმანული, რუსული მხატვრობის საინტერესო ნიმუშები. გალერეის დანგრევას აპროტესტებს მსახიობი ვენერა ფეიქრიშვილი. მომხდარზე შეფასებები პოლიტიკური პარტიების განაც კეთდება. Ეს არის ბარბაროსობას პლუს ვანდალიზმი. იმიტომ რომ ჯერ დაანგრიეს ეს ცნობილი შენობა, წმინდა ნინოს მემორიალური შენობა, გიმნაზია და შემდეგ დაანგრიეს ეს იაშვილის სახელობის გალერეა. არ ვიცი რა შეფასება შეიძლება გაკეთდეს. ჩვენი მხელა სიმდიდრე დაგვიტოვა ქეთევანიაშვილმა, რა იმხელა საჩუქარი მისცა თელავს, რომ ესე იგი ბევრ ქალაქს რო შეშურდება და ბევრი ქალაქი რო არ არის ამის პატრონი, ეს ერთი გამონაკლისი თელავის თელავია მაგწევდა. ძალიან გული მეტკინება. ერთი კვირის წინ დაანგრიეს ერეკლეს სასახლის ტერიტორიაზე მდებარე 100-წლოვანი ისტორიის მქონე წმინდა ნინოს სასწავლებლის შენობაც. სასახლის რეაბილიტაციის პროექტის მიხედვით ერეკლე მეორის სასახლე სპარსულ სტილში გადაწყვეტილ მდიდრულ სასახლეთ უნდა იქცეს. უცხოეთის ამბები ნიკოლას სარკოზის სახლ სამართალ დამცველები ჩხრეკენ. ოპერაცია პარიზში ექს-პრეზიდენტის საცხოვრებელ ბინასა და ოფისში ტარდება. საქმე ეხება 2007 წელს სარკოზის საარჩევნო კამპანიის დროს ფინანსების არალეგალურად გამოყენება. სკანდალში ფიგურირებს საფრანგეთის უმდიდრესი ქალბატონი, პარფიმერიის კომპანიის ლორეალის მფლობელი ლილიან ბეტანკური. ყოფილი პრეზიდენტი ბრალდებებს უარყოფს სარკოზი ოჯახთან ერთად კანადაში იმყოფება. არჩევნებში დამარცხების შემდეგ ექს-პრეზიდენტს იმუნიტეტი მოუხსნეს. კურილის კუნძულებზე რუსეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტს იაპონიაში უარყოფითი რეაქცია მოჰყვა. არქიპელაგზე დიმიტრი მედვედევის ჩასვლას ოფიციალური ტოკიო აპროტესტებს. მედვედევი კუნძულებს უკვე მეორედ სტუმრობს. იაპონია კი კურილიას თავის ტერიტორიად მიიჩნევს. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირის მიერ მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა. როდესაც საუბრობთ იაპონია რუსეთის ურთიერთობებზე და ამ დროს კი ჩრდილოეთის ტერიტორიაზე, რუსეთის მაღალ ჩინოსნის ვიზიტი იმართება, ეს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით ჩვენს პოლიტიკასთან წინააღმდეგობაში გვდის. დამოუკიდებლობის დღეს ალექსანდრე ლუკაშენკო ოპოზიციას აფრთხილებს. მინსკში გამართულ სამხედრო აღლუმზე ბელორუსის პრეზიდენტმა ქვეყანაში ფერადი რევოლუციის სცენარის განვითარება გამორიცხა. ლუკაშენკო სამხედრო აღლუმზე 7 წლის შვილთან ნიკოლაისთან ერთად მივიდა. ქვეყანაში ქაოსის შექმნისა და ფერადი რევოლუციის ნებისმიერ მცდელობას წარმატების შანსი არ აქვს. ჩვენ ვაჩვენებთ მთელს მსოფლიოს, თუ როგორ ვიცავთ ეროვნულ ინტერესებს. ბელორუსებმა საბოლოოდ გააკეთეს არჩევანი ნამდვილ დამოუკიდებლობაზე. აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, რუსეთთან, ასევე სხვა მეგობარ ქვეყნებთან. სირიის კონფლიქტი კვლავ საერთაშორისო საზოგადოებისა და მედიის ყურადღების ცენტრშია. სირიის ოპოზიცია დასავლეთის ქვეყნებსა და არაბთა ლიგას სისხლის ზღვის შესაჩერებლად მყისიერი რეაგირებისკენ მოუწოდებს. კონფლიქტს უკვე 13,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ადამიანის უფლებების დამცველები ქვეყანაში შექმნილ ვითარებას კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულად აფასებენ. კაიროში სირიის ოპოზიციის წარმომადგენლებისა და არაბული ლიგის ორდღიანი შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეები კრიზისის გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. ასადის რეჟიმის მოწინააღმდეგეები საერთაშორისო საზოგადოებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. მართველი ბანდა ომისა და კაცობრიობის წინაშე დანაშაულს ჩადის. რუსეთი, ირანი და ჰეზბოლა კი ამ დანაშაულში ხელისუფლების პარტნიორები არიან. საერთაშორისო საზოგადოება ამ დრომდე დუმს და მოთხოვნების შესაბამისად არ მოქმედებს. თუ ჰომსი არ გადარჩება, პასუხისმგებლობა მთელ მსოფლიოს დაეკისრება. საერთაშორისო საზოგადოების სუსტი პოზიცია სირიასთან მიმართებაში კი ისტორიაში ჩაიწერება. სირიის ოპოზიცია ძალადობის შესაჩერებელ გზებზე შემდეგ კვირას უკვე მოსკოვში იმსჯელებს. სირიის ოპოზიციის ჯგუფთან შეხვედრას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ძალადობის შესაჩერებლად და დიალოგის დასაწყებად ხელისუფლებასა და ოპოზიციის ყველა ძალას შორის. როგორც ამას კოფი ანანის გეგმა ითვალისწინებს და რომელსაც კაიროს უშიშროების საბჭო და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოება უჭერს მხარს. სანამ საერთაშორისო საზოგადოება სირიის კრიზისს მსჯელობს, ქვეყანაში ყოველდღიურად იღუპებიან მშვიდობიანი მოქალაქეები. ბოლო 15 თვის განმავლობაში სამოქალაქო დაპირისპირებას 13,000-მდე ადამიანი შეეწირა. ადამიანის უფლებათა დამცველების შეფასებით სისხლის ზღვაზე პასუხისმგებელი კონფლიქტის ორივე მხარეა. ჩემი აზრით, როგორც სამთავრობო ძალები, ასევე ოპოზიციის შეიარაღებული მებრძოლები ჩადიან ისეთ ქმედებებს, რომელიც მშვიდობიან მოქალაქეებს ვნებს. მათ ამისთვის პასუხი უნდა აგონ. უშიშროების საბჭოს კიდევ ერთხელ მოუწოდე სირიის საკითხის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოსთვის გადაცემისკენ, რადგანაც მტკიცებულებები კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებებზე მიუთითებს.
Paralelurat vrtsavdeba informatsia rom Bashar Asadis rezhims Turkhetshi Sirieli samkhedroebis morigi jgupi gaektsa. Amjerat Turkhetis sazghvari 95-ma Sirielma jariskatsma gadagveta. Gasul kviras mezobel kveqanas ojakhebtan ertad 33-ma samkhedro maghalchinosanma sheapara tavi. Turkhetshi amjamat sul 35000-amde Sirieli ltolvili imqopeba. Eurocaușurii sancțiile bisapas cu Iranis parcete scurășii ormuzi strutis chaget vascetmas. Am nevoie Iranii de să urtise embargos pasuhob strutis chaget vascetmas de acasă bici cu acnisa cam de blorganoșii împjeleben. Iranis mukaris miuhedava de Europoli naftob companie bici uachloes perioci șavocroze pasis mukaitr mate basarelo debia. Sfârșitul acestui litri naftobie este euro de 70 de centi hista. Deci 80 centi tierpia. Tulisat Kmelia, Ramdina Timo, cu adevărat sancțiile bivaza. Naftobze, pasis batebas, conchvare beli sam hut tveși. Მეცნიერები დიდი სენსაციის მოლოდინში სამყაროს შექმნის თეორია შვეიცარიაში შეკრებილი მეცნიერები რამდენიმე საათში ამოხსნიან. ფიზიკოსები ბოლო 27 წელია ღვთიური ნაწილაკის აღმოჩენაზე მუშაობენ. პროექტის დასრულების შემთხვევაში პასუხი გაეცემა დღემდე აუხსნელ კითხვებს. რა მოხდა დიდი აფეთქების დროს, როგორ გაჩნდა სამყაროში სინათლე და რატომ აქვს მატერიას მასა? შვეიცარია საფრანგეთის საზღვარზე გიგანტური კოლაიდერია აშენებული, რომელიც 100 მეტრის სიღრმეშია განთავსებული. კოლაიდერის აშენება მილიარდ ევროზე მეტი დაჭდა. Ardgeni 2012 ყვარელში რიგით მეცხრე ფოლკლორული მუსიკის ფესტივალი დღეს ყვარლის კულტურის სახლში გაიხსნა. ფესტივალი 2003 წელს დაარსდა და მიზნად ქართული ხალხური ტრადიციული შემოქმედების პოპულარიზაციას ისახავს. Ყველაზე სახალხო და მასშტაბური ფესტივალი წელს ყვარელში გაიხსნა. უამინდობის გამო კონცერტი დახურულ სივრცეში გაიმართა. ღონისძიებაში 30-ზე მეტი ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლი მონაწილეობდა. ვითარდებით ნელ-ნელა და ჩვენ ვითარდებით ამას. სიახლე არის აი ამ შემოქმედებით ჯგუფებს შეუერთება 9-10 ქვეყნიდან ჩამოსული უნიკალური და თავისი ქვეყნის ფოლკლორის შემსრულებელი ჯგუფები. ღონისძიება 4 საათს გაგრძელდა. სცენაზე ერთმანეთს სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები ენაცვლებოდნენ. ვილოქიგებ მონაწილეობას ამ ყვარელში კონცერტზე. Და ძალიან მიყვარს შეყვამე. Უკვე დაგვავიწყდა იმდენი ხანია მონაწილეობთ არდგენში და რაც ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის. Artgenma tradițiaș art წელს უღალატა ფესტივალზე მრავლად იყო ადგილობრივი მოსახლეობის მიერ დამზადებული ხალხური რეწვის ნიმუშები. Ის ტრადიცია რომ ყოველ წელს ახალი ოსტატი გვემატება, ეს ძალიან გვიხარია რომ გრძელდება და ასე ვთქვათ გარკვეული არქივი Artgenის მიერ მაინც ჩვენ ქვეყანას რჩება. Artgenის გახსნაზე რამდენიმე ანსამბლი თბილისიდანაც ჩავიდა. უშუალო წარმოდგენა გამართა საბრძოლო ხელოვნების თეატრმა. ფესტივალის თანამგზავრი წელს ანსამბლი სნუა, რომელიც წლევანდელი Artgenის ყველა კონცერტზე იმღერებს. შეიძლება ვიღოთ მონაწილეობას Artgenზე, მაგრამ ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ამ სტატუსით ვართ. ნახოთ, მოვიწონეს ალბათ ჩვენი. Artgenis parglebshi koncerts khol Tbilisi franguli jgupi Logi gamartav. Shemdeki festivali dasavlit sakartveloshi gadainetsrobs. Ivlisis bolos Artgeni traditsionalat Tbilisi etnografiul muzeumshi daighoreba, sadats erti kviris ganmavlobashi kartvel momgherlebtan ertat atamde utskhoveli musikosi tsimgherebs. Da bolos Gogi akhalgatsi tavisi matritsit mtavari temebisa da stumrebis shesakhabis tavadis saobrebs Gogi sagamshidobisa. Sagamshidobisa Natia, kvekneba ori ziritadi mtavari tema, pirveli ukavshirdeba bank kartustan dakavshirebul ajiotashs, es sva sitqva samshimtkhovashi ver moifikrebt, rogorc isit bankis просто карту ჯგუფის 100% ინწილი აუქციონზეა გატანილი ზუსტად იმ 75 მილიონად არის შეფასებული რომელიც ბიზნეს ერევანიშულს ვალად დაადეს ბანკ ქართულის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი გადაცემის მეორე და მესამე ნაწილები კი კვლავ ახალ მთავრობას დაეხმობა პირველ ნაწილში განვიხილოთ თვითონ საკადრო ცვლილებებს რა შეიძლება ამან მოიტანოს ფსიქოლოგი ზურაბ ბიგვავა იქნება მატრიცის სტუმარი გადაცემის მესამე ნაწილში კი უკვე ახალი მთავრობის ახალ ეკონომიკურ პროგრამაზე ახალი ეკონომიკური სკოლის პრეზიდენტი პარტა შეშელიძე ისაუბრებს მადლობა ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.